Shromis inspektsiis mier chatarebuli mokuleba, romelmats daadgina, rom Rustavis akrebulos tanamshromlebis mimart shekhmnilia damashinebali mtruli da arastabiluri samushao garemo. Processhi inspektsia Rustavis akrebulos aparatis tanamshromlebis ganchadebis apzolze chaerto. Sakrebulos aparatis tsarmomadgelebi amtkitseben, rom sakrebulos tamshdomare mat politikuri nishnit avitsrovebs da tanamdebobis datovebas aitsulebs. Shromis inspektsiis mier tsardgenili dokumenti sapuzolze tsarmomadgelobiti organo დაჯარიმდა. Რა ხდება რუსთავის თვითმართველ ორგანოში? მეც გაიგებთ გიორგი აბაზაძისგან, რომელიც შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ გიორგი. Nino, შეიძლება ითქვას, რომ რუსთავის საკრებულოში ოპოზიცია ახლა პოლიტიკურ ლაბირინთშია. Პოლიტიკურად ამეგობრებული ექსპრემიერ გახარიასა და მიხალ სააკაშვილის პარტიის წევრები ძალთა ბალანსის გადაძალვას საკუთარ მხარეზე ცდილობენ და სწორედ მათ ეკუთვნით იდეა რეორგანიზაციის შესახებ, რასაც თავად ხსნიან ფინანსების დაზოგვით. Სწორედ საკრებულოს თავმჯდომარესა და მის მოადგილეებს ადანაშაულებენ საკრებულოს აპარატის თანამშრომლების შევიწროებაში და ეს წერია შრომის ინსპექციის დასკვნაშიც. Საკრებულოს აპარატის თანამშრომლები ამბობენ, რომ ხელმძღვანელ პირებთან მათ არ აქვთ კომუნიკაცია, მათ არ მოსწონთ მათი პოლიტიკური შეხედულება, თუმცა ეს პოლიტიკური გემოვნება და შეხედულება მათ სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს არასდროს გამოუხატიათ და ეს ვერ დაადასტურა ვერც საკრებულოს თავმჯდომარემ. Ას სურდა რომ ჩვენ პირადი განცხადების საფუძველზე დაგვეტოვებინა ჩვენი პოზიცია და წავსულიყავით რის შედეგადაც, ანუ უარი მიიღო და შემდეგ შემოგვითვალა რომ ანუ თუ უარს განვაცხადებს იმუშავებ და გაყოფილების გაუქმებისთვის. Მიმედოვნებ რომ ანუ 24 წლის განმავლობაში საკრებულოს თავმჯდომარე გამოასწორებს ამ ყველაფერს და ჩვეულად უშუალოდ ანუ საკრებულოს მუშაობა დაუბრუნდება კონსტიტუციურ ფარგლებში. Მან თხოვა ამომერჩია ჩემი თანამშრომლებიდან ორი, რომ გამეშვა სამსახურიდან, დამესახელებინა ის ორი ადამიანი და მითხრა ასე, დარჩებით მხოლოდ ორი თანამშრომელი განყოფილებაში, შენ და ერთი. მუდმივად ამბობდა იმაზე, რომ შტატი არის გაბერილი და სჭირდება შემცირება კადრებს, თუმცა კადრებს შემცირება სჭირდება და თავისი კადრები მოყავდა ამ შემცირების ფონზე. Tu shromis inspektsiis dokumentshi reorganizatsiis idea sakrebulos tavmjdomari atsers natsionalur mozdraobas dges man shetsvala chveneba da am sitqvas utsoda kontekstidan amoglejeli kholo tavat ganchadebis adresati sakrebulos tavmjdomaris moadgili natsionaluri mozdraobidan ambobs rom sakrebuloshi tsvrulebebi namdvila da aris saciro da autsrebali rata upro efektorad imushaos rustavis sakrebulom tuntsa is tavat politikuri nishnis zetsolas gamoritskhavs da ar miesalmeba. Rasna არის მეკენძოებული, დასმა არის არაობიექტური, ეს კონტექსტი და ნამოგლეჯილად არის ჩაწერილი და დაწერილი, ამიტომ ამ დეპუტატებს მიაჩნდათ, რომ ეს აპარატი და ეს აპარატის თანამშრომლებმა, რადგანაც ესეთი აგრესია გამოხატეს საკრებულოს არჩეული დეპუტატების მხრიდან, თვლიდნენ, რომ ესენი იყვნენ მეკენძოებული, წარმოადგენდნენ ქართულ ოცნებას. Ნაციონალების მხრიდან მე არ ვარ ის კაცი, რომ ზეწოლები გამიცანო. ჩვენ კოლეგები არიან, კოლეგები არიან და ეს მოსაზრება ქონდა. ეს არის მიზანმიმართული დასკვნა, რომელიც ემსახურება არა რეალობის გარკვევას, არამედ ვიღაცის ინტერესების დაცვას. კონკრეტული მიმართულებებით სამუშაო არის გასაუმჯობესებელი. კონკრეტულად მოქმედება ქმედუნარიანობა აპარატს არის გასაუმჯობესებელი. კონკრეტულად პირობები, სამუშაო პირობები, თუ რა გარემოში ხდება ეს სამუშაოების ჩატარება, ის არის გასაუმჯობესებელი. Არანაირ ნიშნი დისკრიმინაცია არ უნდა მიმდინარეობდეს. ის ადამიანები, ვინც განცხადებას აკეთებდნენ, რომ ზეწოლა ხდებოდა მათზე სამსახური და გათავისუფლების მიზნით მარტის თვეში, დღევანდელ დღემდე მუშაობენ საკრებულოში და ისინი არ ყოფილან გათავისუფლებული თანამდებობაზე. იქ სადაც იკვეთება ნაციონალური მოძრაობა, დესტრუქცია და რეპრესია არ უკვეთ ქართული ოცნების წევრებს, თუმცა ამ პროცესში წუხარი იმაზე, რომ ახლა ზიანდება მოქალაქეების ინტერესები, რადგან დრო იხარჯება დაპირისპირებაზე და არა კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღებაზე. თავად ნოდარ შეროზიას კი ურჩევენ, რომ თუ ასე გააგრძელებს, ჯობს დატოვოს საკრებულოს თავმჯდომარის პოსტი. ის ქცევა, რაც ნაციონალურ მოძრაობას და ყველას, ვინც მათ მიეკედლება, გააჩნდა ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ანუ ტოტალური დევნა, ტოტალური რეპრესია, ტოტალური დაშინება. ოპოზიციურ მდგომარეობაშიც კი, თუ სადმე მიეცათ ოდნავ გასაკანი, რა თქმა უნდა, ზუსტად ანალოგიური მეთოდებით მოქმედებენ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აღარ აქვს მას არ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, და მორალური უფლება, რომ იყო ესეთი ადამიანები თანამდებობაზე თვითმართველობაში. 12 თვის განმავლობაში 14-ჯერ პრემია გამოიწერა და პლუს ამას ინსპექციამ შესაბამისი მტკიცებულებების საფუძველზე ასე ვთქვათ, ამხილა
თანამშრომლების შევიწროვებაში მიზანმიმართულად არიან ორიენტირებული იმაზე, რომ საქმიანობაში ხელი შეუშალონ რუსთავის მერიას და პარალელურად თავის გემოზე მოირგონ კონკრეტული პოზიციები. ეს არის სწორედ ის ტანდემი, რომელიც პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლებმა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად შეკრეს. პირდაპირ მტრობენ ქვეყნის ინტერესებს, სხვა სახელი უბრალოდ ამას არ შეიძლება მეწოდოს, კონკრეტული ფაქტის უკან პირდაპირ ზიანდება მაგალითად ამ შემთხვევაში რუსთაველი მუნიციპალიტეტის მცხოვრები პირები, ოჯახები, რომლებიც ელოდებიან კონკრეტულ ქმედით ნაბიჯებს, შესაძლოა ნამდვილად ველოდოთ მისი კოლეგების თუ საზოგადოების მხრიდან მოთხოვნას, რომ ასეთი პირი უბრალოდ შეუფერებელი არის იყოს საკრებულოს თავმჯდომარე. Შრომის ინსპექციამ რუსთავის საკრებულოს აპარატის თანამშრომლების მიმართვის საფუძველზე მოკლება ჩაატარა სექტემბერში, ხოლო დასკვნა დადგუში. დოკუმენტში ხაზგასმულია, რომ თანამშრომლების მიმართ ადგილი აქვს დაშინებასა და არასტაბილურ ვითარებას. პირდაპირ ეთერში საუბრობდა გიორგი აბაზაძე. მადლობა გიორგი.